საიდან მოდის, როგორი აუზებია გაკეთებული და რას სვავს სოფლის მოსახლეობა. ეს ხო кошмарია ხალხო, არც ეთ ნორმალურ სახელმწიფოში იქიდან წამოსულ წყალს შვილს არ დაალევინებენ და ჩვენი მოქალაქეები იძულებულები არიან აი ესეთი დაბინძურებული წყალი მიიღონ. თუმცა მე უსმინე, წყალკანალის ხელმძღვანელი იყო თუ წარმომადგენელი, არ ვიცი ვინ იყო, აქე თვალი დაგვადო რომ გადასარევი წყალი გვაქვს და რას უჩიოდით. მოდი ესეთ შეკითხვას დავსვავ მე. თვითონ თავის შვილს და ოჯახის წევრებს ასეთ წყალს დაალევინებს, წყალს რომელშიც გველი მოდის, წყალში რომელშიც მატლები არიან, წყალში რომელშიც სათავეში ჭაობია, არ არის შემოღობილი, დადის ნახირი და ნუ ღმერთმა უწყის იქ კიდევ რა ხდება და აი ამ ყველაფრის მერე გამოდის ქართული ოცნება და გვეუბნება რომ ჩვენთვის ყველაფერს აკეთებენ. არა ბატონებო, ჩვენთვის არაფერს არ აკეთებთ, თქვენ აკეთებთ თქვენი თავისთვის და იმისთვის რომ აი ამ გაკეთებულით რაღაცა კაპიკები იშოვოთ. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. მე რა თქმა უნდა ჩემ სიტყვებს აგერ მაქვს ინფორმაცია და თუ არ შეერათ მოვიდნენ და წავიყვან და ვანახებ და არიან ადამიანები, რომლებსაც მე უკვე უთხარდავთ ხოლმე, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბოტი იქნება თუ მე ის IP-ს თუ CP-ს თანამშრომელი შემომესევა და ვიცი რომ ეს ასე მოხდება, მაგრამ ვისაც უნდა მოვიდეს, მე იმ ოჯახში მივიყვარ და ვანახებ აი ამ ყველაფერს, სადაც ეს სურათებია გადაღებული. აქ არის საკმაოდ ბევრი სურათი გადაღებული. აგერ ნახეთ, ძალიან ბევრია და ეს არის რამოდენიმე ოჯახის სურათი.